გამარჯობათ, ქვენ უყურებთ ყოველკვირეულ საინფორმაციო გამოშვება ობიექტივს. სასწავლო წლის პირველი დღე, პირველი ზარი პირველ კლასელთათვის. 15 სექტემბერს საქართველოს მასშტაბით ყველა სკოლაში სასწავლო წლის მიმანიშნებელი ზარი დილის 9 საათზე დაირეკა. წელს წალენჯიხის მუნიციპალიტეტის მასშტაბით 265 პირველ კლასელი ჩაება სასკოლო ცხოვრებაში. მთლიანად სკოლებში კი 3,454 მოსწავლეა აღრიცხული. პირველ კლასელებს, მოსწავლეებსა და პედაგოგებს ახალი სასწავლო წლის დაწყება მიულოცეს მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელმა პირებმა, საკრებულოს წევრებმა და საგანმანათლებლო რესურსცენტრის დირექტორმა. სასწავლო წლის დაწყებასთან დაკავშირებით ტრადიციულად ყველა პირველ კლასელმა და მათმა დამრიგებელმა სახელმწიფოსგან საჩუქრად მიიღო ნეტბუკი. ასევე პირველ კლასელებს უფასოდ გადაეცათ სახელმძღვანელოები. Აღსანიშნავია ისიც, რომ ქალაქ ჯვარის ნომერ 1 საჯარო სკოლაში უახლოეს დღეებში გაიხსნება ექიმის კაბინეტი. დანარჩენ სკოლებში კი მომავალი წლიდან დაიწყება საექიმო კაბინეტების გახსნა და კომპლექტება. დამინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე. დაემართლაც და წარმატებების წელი ყოფილიყოს ეს სასწავლო წელი ჩვენთვის. მე თქვენში ვეძებ ბავშვებო ჩემს სილამაზეს და ასე მგონია რომ ბედნიერი ვარ. მიამაყებო მშობლებო ის რომ თქვენ გამოიჩინეთ გულისხმიერება, მდობა ჩვენ და მე ამდენი ბავშვი მოვიდა წელს პირველ საჯარო სკოლაში. ჯეროდეთ ჩვენი, რომ გეჯიბრებით თქვენი შვილების სიყვარულში და მოვისურვებდი, მოგიხაროდე ჩვენსკენ, სადაც თქვენი შვილები გელოდებიან. დიდი მადლობა ყველას. ესე იგი, გრძელდება ტრადიცია, ბავშვებს დაურიგდათ ლეპტოპები, სახელმძღვანელოები, მშობლები ძალიან კმაყოფილები არიან. და რა ვიცი, ულოცავ სასწავლო წლის დაწყებას. Sunt armate bulilicune. Sunt armate bulilicune. Sunt armate bulilicune. Cel scaic sunt zaobi centri ce în scolași. Să ai cotă să ca tu să naști abitec în scolași. Ca ei sunt de etatic în scolă. Rumăgiți al moadrins. Am un program așa și chartul lupas. Asta e ari si ahle bi breuri. Rumul să-ți schide ufrom. Meri mondome vite de energie. Și apte băi ceni pedagoge. Ca va câte țare mă tot să nu șau. Bi masă avle de o să gar mă pirove. Bi ca un jubestă. Vă la mă შევხვდით და ის რაც მთავარი არის ერთ-ერთი პირველი აქტიურობა გამოიჩინეთ ჩვენმა სკოლამ რაიონში რომ შემოვიტანეთ ფორმიანობა მშობლებთან მოსწავლეებთან შეთანხმებით და ვართ ენერგიულად და შემართებით ხვდებით ახალ სასწავლო წელს. მართლაც ღირსშესანიშნავი და გასახარი დღეა პატარებისთვის, მოსწავლეებისათვის, ჩვენთვის, მთელი საქართველოსთვის. იწყება სასწავლო წელი, იწყება ახალი იმედები, ღმერთმა უნდა მოგვიშალოს იმედი ამ ქვეყნად თავდაპირველად თავიდან და თავიდან ეს არის უფლის, შემდეგ თანამდგომების, ხელისუფლების, მშობლების და ყველაზე მეტი სიხარული ჩვენთვის არიან თვალებგაბრწყინებული პატარები. დაიწყო ახალი სასწავლო წელი, ახალ-ახალი სიახლეებით. Ყველა საჯარო სკოლას ემსახურება ტრანსპორტი. ყავს ექი, გვაქვს ექიმის კაბინეტი. ყველა პირველ კლასელს გადაეცა პორტაბელური კომპიუტერი თავის დამრიგებლებთან ერთად. არის სიახლე აბიტურის საათი, რომელსაც სკოლა თავის დამოუკიდებლად საჭიროებიდან გამომდინარე გამოიყენებს მოსწავლეების საჭიროებიდან და ამოქმედება დამრიგებლის პროგრამა, სადაც გათვალისწინებული იქნება წიგნიერებაზე და ანალიტიკური უნარების განვითარებაზე აქცენტი. აგრეთვე გვაქვს სიახლე პედაგოგები კატეგორიებად. ანუ წელს ძირითადად გვეყოლება ორი კატეგორიის პედაგოგი, პრაქტიკოსი და წარჩინებული პედაგოგი. ყველა წარჩინებული პედაგოგი მიიღებს საფასო დანამატს და 2015 წლიდან უკვე რანჟირებული ხელფასები იქნება. ანუ კატეგორიების მიხედვით გაიცემა ხელფასები. ზრდაც, სახელფასო ზრდაც გათვალისწინებულია 2015 წლიდან და აქვე მინდა შემთხვევით ვისარგებლოთ ყველას მეულოცო მშობელს, მოსწავლეს, მასწავლებელს ახალი სასწავლო წლის დაწყება. ვუსურვო წარმატებულად გამოყენება და ნაყოფიერად ამ სასწავლო წლის დაგეგმო. სასწავლო წლის ბოლოს ესე უმახიანად ვიყოთ, როგორც დღეს გვიხარია, ესე რომ გვიხაროდეს ყველაფერი. წარმატებები გქონებოდეს, მეტი ოქროს მედალოსანი, მეტი წარჩინებული მოსწავლე, მეტი პირველი კომპიუტერის მფლობელი და საუკეთესო სურვილები და მშობლებს მინდა უსურვო იმ იმედების გამართლება, რომლებსაც ამყარებენ თავიანთ შვილებზე, უფალი იყოს მათი მფარველი.
Scolevis paralelurat, 15 septembrie, s-a stabilit elita, i-a fost sabau și obarevșit. Am jumat salinge his municipalitatea teritoria ze, odsta turme de sabau și obarevșit condiționerebs. Scolandelia a zvârdis data se vor obeșu, clienul obeșu, i-a zvârdis că a tasore s-a îndebaușit. Romlevis uzunul copulni arian upa s-o obeșit. Ahal s-a stabilit el scansa cu trebuie si harul ceptnul, pahulanis temis, sopot oușis sabau și obarevșit s-a zvârdelebi, ahm zvârdel pedagogebim și oblebidem clienet soplis nu s-a hleuba. Ahsaniș naviarum am teritoria ze, clebia ar funcționare de sabaușo bari. Zalenjehis, scolandelia atvârdis centris, hanutvane lobisede, argilobriu tutumarto lobis, gulis chimere bitedam hardagerit, hola pericavet de imisatustrum, sopal tsoushi, așenebuli o ahali sabaușo bari. Ambaris, ahčurmis proiecti, gana horciela, arasantorobo organizația, temida garemo, lichtenstein, isnthaurobis, finanțubila, hanutvane. Sufet septembers, sopal tsoushi, ahali sabaușo bari, sazeimut gasna, sestrabodne, zalenjehis municipalitatea zgamgebris moagile, Georgi Vukava. Scolandeli a zvârdis centris directorii Dudu Kvaratskhelia. Amale centris tanavshomlebi da pahulanis temis teritoriului organus zarmumadgenlebi. Qovshi sabavsho baghis axsazrdelebi sapativtsemlot. Ghonizdieba gaalamazes da randomime musikaluri nomeri sheasrules sakhelovnebo ganqopilebis mosstavleebma. Domarioba, da, cojașii apirebne, paris gaxnes, ce-au tia, damiane, sarcop, amogunis mascorebnes, da, ertit ceva, tu e mașin meron, bahi auțilebne, am ucheda biro paris gaxnes, auțilebne, la chico, bahram, ojași, tu e tu e gaxni, tic sa da, ce-l mica, uite, dacă vorbi tu zahi, es bax, mașin, trebuie să gamă oba, șeile bag, dar ce se zbahi, da, e zarari, standard, dacă vin dovare bun, sahni, sada și leva bari normal, rod, dan tau stes. Amitom, tu că te si ametki, mașin meu tkui rom. Cuen, ce au gerdet, ahali bari, ce ne vlo bazi. Ki, ce leva, da, guian de sertice, li orice, li magram, tu ad mihet, tu că te spirobet, tu că te sabau și bax. Da, matla se se mohta, manova ima da mi anef, da mat goniere vas, rom dai genesez, da, ciuta dar dat gnen, mazero, mic copil, cum ai zis, mai zba. Ce am șeptam tit? Mașin, da, e tiati ca si șemat gnomovic, am usulit o sagrebulos și tam s-ar lucra, uite, ca uhila, e sa kit, sagrebulos, tam și domarez, da, sva, hem zvonel, ușa gheptan, e tiati. Sore, da, se mohta, ce am uita? Zarmovat gnelebi, a kitan, tau jetit, analizi galaketet, da, șeptam tit, mazero, moiți tita, sopeli, on, da, hali bahi, așa nebulit. Mindă madlova gada, ha doctorelas, n-am de la sfin si harul mumanicia, ce am patat rău să ajung ca să-i dăm șoine în regulă. Fă-vă-tă în atos, din ditrul lui Mimus Gunis, te din mă rog, spune de pe urmă. Sagrebulos Cevri, Anzor Pipia, adgilobriv gazet Egriši gamoqveqnebul statias ehmaureba da gazetis redaktsias sitsruis gavtselebashi adeneshaulebs. Shegaxsenet rom gasul piras gazetma Egrisma gamoqveqna ori statia aseti sataurit. Sakanondeblo organo kanonis tsinaghmdeg da Koba Shanevan portirebul natseps tsarsuli sheaxsena. Pirveli statia ekheba mimdinare tslis 21 avgustos Zalenjikhis munitsipalitetis sagrebuloshi gamartul Rig gareshes khdomas, sadats tsarmoadgines Rustavelis kuchaze mdebare. Are
სასოფლო სამეურნეო დანიშნულების 457 კვადრატული მეტრის მიწის ნაკვეთის საპრივატიზაციო ნუსხაში შეტანის საკითხი. ხოლო მეორე სტატიაში საუბარია ანზორ ფიფიასა და კობა შანავას დაპირისპირების ფაქტზე. საკრებულოს ერთ-ერთ მსხვდომაზე კობა შანავამ ანზორ ფიფიას 2012 წელს მათ შორის გამართული დიალოგი შეახსენა. Gazetchi სწორედ კობა შანავასა და ანზორ ფიფიას დიალოგის ფრაგმენტებია მოყვანილი. Ანზორ ფიფიამ ტელეკომპანია ჯიხასთან საუბრისას განაცხადა, რომ სტატია სიცრუეზე და ჭორზია აგებული. ასევე მისი თქმით, გაზეთში არ არის მითითებული ავტორის ვინაობა და არ არის დაცული სარედაქციო ნორმები. საერთოდ მე არც ერთი, რაც Facebook-ზე იბეჭდებოდა სიბინძურები ადრე, არც ამაზე აღარ გამისია პასუხი, მაგრამ გაზეთში და არც სარედაქციო კოლეგია ამ გაზეთს მითითებული არ აქვს. Ar vici pasugebeli vinaris, ăla pe zbura, dacă în gansare gazeci, ca câte bulia, sunt în comentarii, sunt fiton redacția, sa redacție colegia pasug saragers, statia și nu fani facte visi zuste, se mai și miutiton vinaris autorii, am miutiton sa redacție colegia, virața s-a omul, dar mă uit, o să-i zicem mai visat, spasuhi. Ne, vreau să ghet pe tine, eu țin muhli, zicet, tot așa, sta sudim, chit fasul, guabrali, în ar vici, ce, o să-mi uri muhlam de țaie, chitatis, კანონიმ იქ წერია და მე არ შეუდგები ახლა ამის გამო 22 მიუხლი და ინტერესებმა პირმა წაიკითხოს და თუ არ შეიძლებოდა შეტანა ნუსხაში ნახავენ ეს ერთი მეორე ეს საკითხი ჩემს კომისიას არ ეხება ამ საკრებულოში კი ახალი თვითმმართველობის კოდექსის შესაბამისად ეს კომისია გაიყო და კომისია საკითხი მოამზადა მაგრამ ამაში არ არის მნიშვნელობა ამას დიდი მნიშვნელობა მე გავიტანე ეს საკითხი თუ ჩემმა კოლეგამ როენ აქ ფაქტიურად იქ ყველაფერი კანონის დაცვითიყო გატანილი საგრებულოს ცნობაზე, როცა გადის საკითხი, შეიძლება საგრებულოს წევრები არ დაეთანხმონ ამას, ეს მათი უფლებაა, მაგრამ ამ კანონი არაფერი არ არის დარღვეული. კენჭის ხაზეც არ დასმა ეს საკითხი, არ გასულა. უბრალოდ საგრებულომ ისევე მიიჩნია საჭირო, რომ ეს საკითხი გადაიდოს უფრო ღრმა შესავლის შემდეგ გამომიდეს ისევე განხილვაზე, რომელიც ასე შემდგომში ასე მოხდება. და ყველა კანონის დაცვით გაკეთება, ეს რაც შეიძლება ამ გაზეთში ამ საკითხთან დაკავშირებით. ერთ საკითხსაც მინდა მოკლედ შევეხო. Ეს არის იქ აცენეს, როდესაც მე თითქოს და მუშტების ბრახონით ვიცავდი ამ კანონის გატანას და ასე შემდეგ, მე უბრალოდ აღნიშნე, როდესაც გატანილია საკითხი საკრებულოზე, ეს იყო კანონიერი გატანილი და ამას ვასაბუთებდი და არა იმას, რომ ეს აუცილებლად უნდა დაემტკიცე, მე არავის არ მოუწოდებდი, ან დაემტკიცებინათ, ან არ დაემტკიცებინათ ეს პროექტი. Პავილიონს რაც შეეხება, აქ ითქვა იმაზე, რომ თითქოს მე ამ პავილიონის გამო კესერაშვილი ადეიშვილის იმას შემადარეს ექსპროპრიაციას ვახდნენ რაღაცა ქონების და მე არავითარ შემთხვევაში ეს არ გამიკეთებია, უბრალოდ აღნიშნე, რადგანაც უტუმ იქავას ძეგლის დამცველებად და ქომაგებად გამოდიან ზოგიერთი ადამიანები, მაშინ ადრეც თუ კეთილის მოსულები არიან, მართლა ადრეც წინადადებით შემოსულიყვნენ, რომ მის მიმდებარე ტერიტორია ყოფილიყო კეთილმოწყობილი და ისე არ ყოფილიყო, როგორც ახლა არის ამ მდგომარეობაში, არც ძეგლს წარადგება ის ადგილი ასეთ სიტუაციაში და არც ქალაქს არ წარადგება, რა თქმა უნდა. მე ამ კონტექსტში ვთქვით, რომ პავილიონი, რომელიც არის შესყიდული და სხვათაშორის როგორც გაზეთშია და კორესპონდენციაშია მოტანილი, რომ თითქოს მე ვიყავი ამ კომისიის საკრებულოს წევრი, მაშინ როდესაც ეს გაიყიდა. არა ბატონებო, მოიკითხეთ კარგად, ნახეთ, ეს ჩვენ დროს არ გაყიდული, უფრო ადრეს პერიოდშია გაყიდული, არ მიმიღიანი ამაში მონაწილეობა ამის გაყიდვაში და ამაში არაფერი არ არის ცუდი თუ გაიყიდა. მე უბრალოდ ვთქვი, რომ ტერიტორია იყოს კეთილმოწყობილი და თუ არა და წლობით თუ თქონება შეიძლება ვინმე ხონდა იყოს რაღაცა პასუხისმგებლობა, რომ ეს ტერიტორია იყოს კეთილმოწყობილი. მე გასაც ვიწერო და დამიბეშდავენ ალბათ შემწერისას დაბეშდავენ და იქ უფრო კონკრეტულად მოიყვან არგუმენტებს, რასაც ახლა გელაპარაკებით. აი, რა შეეხება კობა შანავას და ხელისუფლებას? აბა, ჩემ პარტიული კუთვნილებაზე მე ყოველთვის დამიცვია და დავიცავ ჩემი ამოცვლის ინტერესს. მე ყოველთვის ვინც მე მიცნობს, ვინც იცნობს ჩემ მოღვაწეობას, მე ადამიანებს უშურველად ვემსახურებოდი და ვემსახურები უშინდა დღესაც და აქ და ეს მომავალშიც ასე იქნება და აქ არაფერ შუაში არ არის პარტიული კუთვნილება. მე მოუწოდებ ჩემს კეთილისურვილ რა თქმა უნდა წყალებში ოპონენტებს მოეშვან, როგორ გითხრათ, არა თვითონ თავიანთ თავს კითხონ, ეგეთი რა არის საერთო საზოგადოებრივი საქმის და უსვან ასეთი შეკითხვა თავიანთ თავს ჯერ, როდესაც სხვას დაანძღავენ თქვა პარტიული კუთვნილებით და ასე შემდეგ. თავიანთ თავს კითხონ ერთი რა არის საერთო საქმის ადამიანებს, თანამოქალაქეებს. ჯობია, მე მგონია, ჯობია რომ ჩვენ ამ სამართლის
șantajis, piarebis, magivra, daugaudit, sacmit, ketibit, gasaketibit, beurie, ce nu-i sahurot, ina damianec, rublim, ce uli statusim omaniches. Amit unde a venit, ce nu-i dacă uli, dar e tot mai talahis golida. Arată, ural, guli, da, se debat, odisa, se talahi, arasamat, lianatari, nasul, ghide. Ai Ortirebu, ca să ale și ceau sua, mai ins memomani ce suplibă, pentru că s-ar mua cine ce mă oponente mai es, es memani ce suplibă de sova, s-ar mua adgana ce mti, supro paseulia, izga că te buli sa kmebi. Da, de mine ne vize suruma, vidre parteului cu tinilba. Es are ce mi-a pasut, da, mi-a alba că te sua comentariu, s-a dat ce în publicație și mi-a dit-o nou ipan, protesta țicneva, pasut, am să agăze tot cu corespondenția 10 mi-a pasut. Ei, obașa nu a fost dat cu un șoris tu. Ai, e cum? Dialogii, ai un stadiu asta de acolo. Am din azusti, ai cu un mit harit sanem ce ați răzdavit pe biro. Ari uzuste oba stati ași dai. Concretul a drumul. Ne, ce, ai țări, ai zonde rubeaze, uagavi foto, da, audio masale. Da, drum, e ti, foto, an, audio masale, da, mi-e bodis bogti sa zgadeva. Pirul rikshi, mi-a dat un azor s utrarom, am statist autorii mevar, da, bralot, mi-a dat un azor, m-a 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 dat un azor, tu raetera, ozda meure muhši, mi-a zustat vici raetera, mi-a ozda muhši, ozda meure muhši, ozda mesame muhši, da, ozda metetmete muhši. Magram, kitho maks, man ratom ar chamoaqaliba. Me mcheba shtabechleba rom es upro tavis gamatlebis pozitsia iqo. Da svata shoris minda kitho batno azoris ratom aris is kartuli otsnebi tsarmomadgeneli. Diaq 2012 tsilis saparlamento archemvis periodchi me viqavi Georgi Nachqebias presamsakhuris uprosi. Da chemi iaraghi iqo kamera da zustad ai am territoriaze am adgilas qiteli avtobusebis kolonis fonze man utkha Kobashanavas is sitqebi rats Man Kobashanavam utkha sakrebulos slomaze. Diaq gasaupa vinc gasaupatiurebelia imasats gaupaturebto. Diaq me es movismen da tu saqiro gaxta me am kadrebsats amovigeb. Da plus amas man Info 3 jurnalist 2012 წელს utkha rom chven davzliet uimedoba da avashenet sadroxe. Diaq analogiurat dges anzor pipia dakavebuli am sadroxis ashenebis sakrebuloshi da me Da, te-ai sazugat oiba, oda pe zgava, ca te-ai mi statuit romes, sazroha davan griot. Misia așa nebuli sazroha davan griot. Pirul octombrie, Zalenjihis municipalitatis, Sopelezași, Șezguduli, Șezadlobis, Mkone, Pirta, Dris Centri, Gaius Teba, Romelic, Efsidan, Tramet, Lande, Mozart, Debistui, Saris, Gatualis, Dinebuli, Pirul etap Zet, Hutmedi, Una, Șezguduli, Pauši, Mihreba, Ahnișul, Centris, Damput, Zneblebide, Ideis, Autore, Biarian, Mimoza, Gikie, Daregen, Samușia, Damput, Zneblebis, Gamer, Debit, Isinim, Zadarian, Șezlebis, Dagora, Dahmare, Bagauțion, Șezguduli, Șezadlobis, Mkone, Baușev, Tatiul, Madgas, Agrznobin, Tavis, Zugadovis, Strulhopil, Zevreba. Kasulpiras, Shezguduli, Shezadzveblobis, Mkone, Pirta, Dghis, Centrs, Estumra, Zalenjihis, Municipalitetis, Majoritari, Sakartvelos, Parlamentis, Zevri, Levan Kardava, Romelmats, Centrs, Sačukrat, Gadasa, Saqopatsxorebo, Technika, da, Saojaho, Inventari. Deputatis, Tkmit, Dghis, Centri, Mudam, Ikneba, Misi, Kuratghebis, Centrshi, da, Mouzoda, Qvelas, Mkhari, Dauchiron, Aghnishnuli, Centris, Funkcionirebas, Zalenjihashi. Chvenma Majoritarma, Deputatma, Batonma, Levan Kardava, Moitana, ce scoturi și s-a zgrăbit să-mi cone pirtatuis, s-a ciocrebi. Ezari s-a zareul ăstuis mațivari, televizori, plasmuri televizori, tavisi TV-ul, Moitana Magidas, Camebi, ta, ta, antiti, matrova, baton levanis, vorapsus. Acum am dat primul scopul să mă mindă, imi adam ia nebizhoazle, au gnișna, romlebic, ramodeni mețali, au coiam centris, kahsna, zemușau ben, Zalvoni Sari Shureben, Dini Madloba Minda Matut Hra, Pirvel Rikshi, Chemi Mogdale Buli Hardacera, Rats Medres Shemizli, Ramo Hato, Mizan Smiachsev, Holdim Shem Tchovashi, Rodisat Zisini Motivi Rebulada, Martlac Tau Dau Zogavat, Gaake Teben,
იმ საქმეს, რაც საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანია. რადგან ჩვენ საზოგადოებაში არსებობს ის ნაწილი, რომელიც რაღაც შეზღუდვების გამო სრულად არ არის ინტეგრირებული საზოგადოებრივ ცხოვრებაში და მათ დახმარება და გულისხმიერება ჭირდებათ ყოველი საზოგადოების წევრისგან, რადგან ეს განსაზღვრავს ჩვენი საზოგადოების სიძანსაღეს. რეალურად ჩვენ უკეთეს პირობებში უნდა ვამყოფოთ ისინი, რომ მათ დავეხმაროთ. ძალიან მადლიანი საქმეა და რა თქმა უნდა ფუნქციონირების დაწყების შემდეგ აუცილებლად ჩემი ყურადღება ყოველთვის იქნება. დღეს 16 სექტემბერს მიქავას ტერიტორიული ერთეულის ლეჯელოხის უბანში წმინდა თამარ მეფის სახელობის ახლადაშენებულ ტაძარში მღვდელმთავრებმა და სასულიერო პირებმა ერთობლივი საზეიმო წირვა-ლოცვა აღავლინეს. სპეციალურად ამ დღესთან დაკავშირებით ლეჯელოხეში ჩამოვიდნენ ბორჯომ ბაკურიანის, სამტრედისა და ვანის, გარდაბნისა და მარტყოფის, ჭყონდიდის, ჩხოროწყუსა და სენაკის ეპარქიების მიტროპოლიტები, რომლებმაც ზუგდიდისა და ცაიშის მიტროპოლიტ გერასიმესთან ერთად აკურთხეს ახლადაშენებული ტაძარი. მღვდელმთავრებთან ერთად საზეიმო წირვა-ლოცვაზე იმყოფებოდნენ სასულიერო პირები, დედები, მორჩილები, მრევლი საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან, მათ შორის იყვნენ წალენჯიხის მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელი პირები. წირვის დასასრულს მიტროპოლიტებმა დალოცეს ტაძრის ქტიტორი ბესარიონ ჯოლოხავა, ჯოლოხავების გვარი და მთლიანად სოფლის მოსახლეობა. ასევე დალოცეს ის ადამიანები, რომლებსაც განსაკუთრებული წვლილი მიუძღვით ტაძრის მშენებლობაში. აღსანიშნავია, რომ სოფლის მოსახლეობასთან და ქართულ ხუროთმოძღვრებთან ერთად ამ ეკლესიის აღმშენებლობაში მონაწილეობა მიიღეს აფხაზებმა. ქადაგებისას მღვდელმთავრებმა ისაუბრეს ქართველებისა და აფხაზი ხალხის ურთიერთობაზე. მათი თქმით, საქართველო და აფხაზეთი მალე გაერთიანდება წმინდა თამარ მეფისა და ილორის წმინდა გიორგის კურთხევით. ქადაგების ბოლოს წმინდა სინოდის სახელით ტაძრის ქტიტორს სიმბოლური საჩუქარი გადაეცა. ზუგდიდისა და ცაიშის ეპარქიის მიტროპოლიტ გერასიმეს კურთხევით კი დღეიდან ამ ტაძრის წინამძღვარი კურთხა მღვდელი თეიმურაზ მესხია. საზეიმო წირვა-ლოცვაზე ზუგდიდისა და ცაიშის ეპარქიის მგალობლებთან ერთად რამდენიმე ქართული საგალობელი და მრავალ ჟამიერი შეასრულა წმინდა სამების საკათედრო ტაძრის გალობელთა გუნდმა. მამისა და ძისა და წმინდა სულისა ამინ. ჩვენთან არის მე. სამღვდელო და მეუფენო ძმანო და დანო, გილოცავთ დღევანდელ დღეს. დღეს არის კიდე ერთი ულამაზესი ეკლესიის აღმშენებლობის და კურთხევის დღე. დღე არის, როდესაც ჩვენ ვაკურთხეთ, დავლოცეთ სული წმინდის მადლი მივანიჭეთ ამ ეკლესიას. დღევანდელი მირონცხებით, დღევანდელი საიდუმლო ლოცვით ავლავსეთ სიხარული ჩვენი გულები, ჩვენი ერის და ყოველი ადამიანის, ვინც მიიღო, ვინც ააშენა ეს შესანიშნავი ეკლესია, ვინც მიიღო მონაწილეობა და ყოველი ადამიანის, ვინც ამ ერიდან შემობრძანდება და აღავლენს სიტყვას, თხოვნას, ლოცვას. ყოველი ეკლესიის კურთხევა, ყოველი ეკლესიის დაფუძნება საქართველოში, ეს არის ჩვენი ერის და ჩვენი ეკლესიის გაძლიერება. ეს ეკლესია, რომელიც აშენებული ასეთი დიდი სიყვარულით, ეკლესია, რომელიც ააშენა ქართველმა ერმა და ამ ეკლესიის მთავარი აღმშენებელი ქტიტორი არის ბატონი ბესარიონ ჯოლოხავა და მე მინდა მოულოცო მას, მის გვარს, მის ყველა ახლობელს, ვინც მიიღო მონაწილეობა და ძალზე სასიყვარულოა, რომ ამ ეკლესიის მშენებლობაში არ შეიძლება რომ არ ითქვას მიიღეს მონაწილეობა თვით აფხაზებმაც. აფხაზეთი, რომელიც სულ ახლოს არის ამ ეკლესიიდან, აფხაზეთი, რომელიც არის ჩვენი ტკივილი და სიხარული, ჩვენი სევდა და იმედი და ჩვენ მეუბნებით დღევანდელ დღეს ამ ეკლესიის კურთხევის დღეს
გამარჯობა აფხაზეთ ჩვენ წამს რომ ჩვენი ცრემლი ჩვენი გული ჩვენი სიტყვა ჩვენი დარდი და სევდა სევდას მიიღებს უფალი და ისე არ წავალთ ამ ქვეყნიდან რომ არ ვეღირსოთ ამ უდიდეს სიხარულს და ნუგეს კიდევ ერთხელ ვუოცავ ამ დღეს ამ ეპარქიის მართველს მიტროპოლიტ გერასიმეს რომლის წიაღშიც და არეშიც და ეპარქიაში ჩვენ ვართ და აქედან კიდევ ერთხელ გამოვთქვამთ ამ სიხარულს ამ სიყვარულს თამარ მეფე იყოს ჩვენი მფარველი თამარ მეფის სახელი და როგორც უთმნეს მა ბრძანა ილორის წმინდა გიორგის ხატით ჩვენ დავბრუნდებითო აფხაზეთში ეს ტაძარი თავისი მნიშვნელობით ისტორიით ალბათ ერთ-ერთი გამორჩეულია როგორც მეუფე სერაფიმა მოგახსენათ ამ ტაძრის მშენებლობაში ებულობდნენ როგორც ქართველები ისე ჩვენი ძმები აფხაზები ეს არის ნიშანი იმისა რომ ეს წინაშე ჩვენ ერთია ეს არის ნიშანი იმისა რომ ჩვენი იმედი ცხოვრობს საქართველოს გაერთიანებისა და აფხაზებისა და ქართველების ერთად თანაცხოვრებისა და ერთად თანაცხოვრებისა. რამდენიმე წლის წინ მე და მეუფე პეტრე გახდით, როდესაც ვაკურთხეთ ამ ტაძრის საფუძველი და მაშინ ერთად ვთქვით, რომ ამ ტაძარში გამოჩნდება მრავალი სასწაული. ეს ტაძარი იქნება მართლაც ერთ-ერთი ჩვენი ეკლესიის, ჩვენი ქვეყნის მნიშვნელოვანი ძეგლი, მაგრამ მაშინ ჩვენ მე პირადად წარმოვიდგინეთ, რომ ასეთი რამ მოხდებოდა და ასეთი მართლაც შესანიშნავი ბრწყინვალე დიდებული ეკლესია ეგებოდა ჩვენი დიდი მეფის თამარის სახელზე. თამარისა, რომელიც ჩვენი ქვეყნის ცხოვრებაში ერთ-ერთი გამორჩეული მეფე არის და მას პატივსაცემენ როგორც სასულიერო პირები, მორწმუნე ადამიანები, ჩვენი ერის ხალხი, ასევე ყველა ის ადამიანი, ვისაც ერთხელ მაინც წაუკითხავს ჩვენი დიდი მეფის თამარის ცხოვრება, მისი ისტორია და მისი ღვაწლი ჩვენი ქვეყნისა და ეკლესიის წინაშე. ამ დიდ საქმეში, რა თქმა უნდა, პირველი სკოლისა უდიდესი არის წვლილი ბატონი ბესარიონ ჯოლოხავაძე, რომელმაც მისი წადილი, ცურვილი, უნდუმები აი ამ ადგილზე, სადაც წარმოუდგენელი იყო საერთოდ ეკლესია, წარმოუდგენელი იყო ის, რომ ვინმეს ელოცა, ვინმეს სანთელი დაენთო. მევაცას პარაკლისი გადაეხადა ასეთი დიდებული ტაძარი მაშინ და მე მრავლად მახსოვს ის სასწაულები, რომელსაც ბატონი ბესარიონი მიყოლოდა თუ მშენებლობის დროს როგორი იყო ფინანსური თუ ეკონომიური პრობლემები, მაგრამ აი თამარის მეფით ხდებოდა სასწაულები, ხდებოდა მრავალი ნიშანი იმისა, რომ ეს ტაძარი რა თქმა უნდა აშენდებოდა ღვთისადიდებლად და ჩვენი დიდი მეფის პატივსაცემად. ამ ტაძარში, სადაც ბატონმა ბესარიონმა მთელი თავისი გული ჩადო, ეს დაინიშნა ამ ტაძარში მამა თეიმურაზ მესხია და მამა თეიმურაზ ეხა თქვენზე არის დამოკიდებული, რომ მთელი სული და გული ჩადოთ. ადამიანებმა ყველაფერი გააკეთეს იმისათვის, რომ ჩვენ საფურებისათვის ხელი შეფიცვონ, ყველაფერი გააკეთეს იმისათვის, რომ ის დიდება და პატივი, რომელიც ეკუთვნის ღვთის ძალს, ეკლესიას, არ დაიშურეს არაფერი და დღეს ჩვენზე არის ყველაფერი დამოკიდებული, რომ ამ ეკლესიაში იაროს ხალხმა, დიდებმა თუ პატარებმა, ოფიცრებულებმა თუ ახალგაზრდებმა, ქალებმა თუ კაცებმა და ღვთის სულს ეზიარა. ყოველივე ის, რაც გარე ტაძრის გარე ფასადზე ეხება, მოიცავს, ესე იგი, ამ ჩუქურთმებით გამოიხატა ეს და საბაშორის ქვის წყალობით და მადლით და თამარ მეფის ლოცვაკუთხებით წითელი ქვის ჩანართებიც გამოგვივიდა როგორც ჩვენი ცხოვრებაშია, როგორც მანიშია. და რა ვიცი, მთავარია ჩვენი თავის იმედი არ ქონდა არასოდეს. და თამარ მეფის იმედი ქონდა და უფლის იმედი ქონდა და უწმინდესის ლოცვაკურთხევის იმედი ქონდა და ყველაფერი გამოგვივიდა. როცა ეს იმედი და განკარდებოდა და გვეგონა რომ რაღაცას ვაკეთებ, ტაძრის მშენებლობა ჩერდებოდა. როცა გვიბრუნდებოდა ეს იმედი, მაშინ ტაძარი ჩერდებოდა. ალბათ უფალს ყველაფერი ამისთვის და მთავარი დევიზი მაინც ჩვენი არის გრიგოლ რობათიძე, რომელმაც მე აღმაგზნო ყველანაირად გულით, სულით ამ საქციელისათვის და ამ საქმისათვის და მისი ასეთი ბრწყინვალე სიტყვები. ჩაეჭიდეთ თქვენ ფესვებს
და ისინი იქცევიან თქვენთვის ვითარცა არწივის თემი. Da, ai martla ce ești maritat, mamă, piscina și ro, ești fiind zamas gana horții, ele zice, aici de bata, uiți pe pesul, scu, ești martla arții, uite, aprinde bazeza. Să informați eu, gamușe, pe obiectivitatea strulebului, acolo, la zgilul, ți-a făcut trei vandă în fost, și a găsit să-mi dea tamar mepe.